გავრცელებული კორონავირუსის შედეგად საზღვარგარეთ ფინანსური შესაძლებლობების გარეშე დარჩენილი საქართველოს მოქალაქეების მხარდასაჭერად იოანე ბაგრატიონ მუხრანელის ინიციატივით მის მიერ დაარსებული საქველმოქმედო ფონდი ქართული ფონდი იწყებს აქტიურ თანამშრომლობას საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და ასევე უცხოეთში დარჩენილ საქართველოს მოქალაქეებთან სტუდენტებთან განსაკუთრებით და ქრისტინე იოან ბაგრატიონ მუხრანელი ჩაგურთვება ახლა პირდაპირ ეთერში უფრო დეტალურად მოგვიყვება ამ ფონდის და მისი საქმიანობის შესახებ დილაპში დილამშვიდობისა, ქრისტინე, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ. დილამშვიდობისა, დავით, ელენე, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. მადლობა თქვენ ოჯახს ინიციატივისთვის და არაჩვეულებრივი წამოწყებისთვის, რომელიც დარწმუნებული ვარ ძალიან მალე ძალიან ბევრ ჩვენს მოქალაქეს დააბრუნებს საქართველოში. მოკლედ რომ მოგვიყვეთ ზოგადად ფონდის შესახებ, ამ ინიციატივის შესახებ და რა საფეხურები არის რაც უნდა გაიაროს მოქალაქებმა უცხოეთში, თუ ჩვენ რითი შეგვიძლია რომ დაგიხმაროთ და დაგიდგეთ გვერდში. ძალიან დიდი მადლობა. მოგახსენებათ გავრცელებული კორონავირუსის შედეგად ჩვენი მოქალაქეები საზღვარგარეთ ძალიან რთულ პირობებში აღმოჩნდნენ. ზოგმა ვერ ჩამოასწრო საქართველოში, ზოგი ტურისტული მიზნით იყო წასული, ზოგი სამუშაოდ, ზოგმა დაკარგა ის სამუშაოდ და მოგახსენებათ ახლა ისინი ჩვენ ძალიან ბევრი რეპორტაჟი ვნახეთ ამავდროულად, ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი გვეხმიანება და ჩვენთვის ყოველთვის ცნობილია რამდენად რთული მდგომარეობა აქვს ახლა ჩვენს მოქალაქეებს საზღვარგარეთ. ამიტომაც იოანე ბაგრატიონმა ჩემმა მეუღლემ, მოგეხსენება თვითონაც ასე ვთქვათ, პირველი ემიგრაციის ნაწილი 1921 წელს გადასახლებულის, ამიტომაც ემიგრაციის საკითხი მისთვის ყოველ ძალიან ასე ვთქვათ განსაკუთრებულია, ბუნებრივია და როდესაც მსოფლიოში ზოგადად დაიწყო აი საზღვრების ჩაკეტვა ასე შემდეგ, იოანემ მაშინ მიიღო სწორედ გადაწყვეტილება, რომ ჩაიკეტებოდა ცა, რაც უკვე აშკარად ნათელი იყო და ბუნებრივია შემდეგ ჩვენთან საგანგებო მდგომარეობაც გამოცხადა და აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე 10 დღეა დაახლოებით, რაც ამ ეს კამპანია დავიწყეთ, რომელსაც ხვია დავეხმაროთ დაბრუნებაში და ჩვენი ფონდით, ქართული ფონდის სახელით, ვცდილობთ რომ შემოვიკრიბოთ ის ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ დახმარების გაწევა ჩვენი თანამემამულეების, ვინც სრულად ფინანსების გარეშე არიან დარჩენილი ჩვენ საზღვრებს გარეთ. ქრისტინე, მიუხედავთ იმისა, რომ სახელმწიფო მაქსიმალურად ცდილობს მათი ინტერესების დაცვას, ნამდვილად ეს არის ჩვენი პასუხისგებლობა ამ ადამიანებზე ზრუნვა, ჩვენს თანამემამულებს, ვიცი რომ სასწრაფოდ სჭირდებათ დახმარება, თქვენ თუ ფლობთ რაიმე ინფორმაციას, თუ რამდენი არიან ან რა პირობებში არიან, შეგიძლიათ ეს ინფორმაციაც რომ გავანდოთ ჩვენს მაყურებელს? ბუნებრივია მე თავ შევიკავებ ზედმეტი დეტალებისგან, ვინაიდან არამხოლოდ თქვენი ბევრი ტელევიზიის საშუალებით ძალიან ბევრი რეპორტაჟი ვრცელდება. ჩვენთვის უბრალოდ ცნობილია, რომ ისინი ძალიან ბევრი საქართველოს მოქალაქე. ეს არ არის სამწუხაროდ ათობით ადამიანი, ესენი არიან ასობით და ათასობით, რომლებიც არიან ყოველგვარი ფინანსების გარეშე, საცხოვრებელი საკვების გარეშე დარჩენილები. ჩვენ სანამ ამ კამპანიას დავიწყებდით, რა თქმა უნდა, სრული კომუნიკაცია გქონდა საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და ამაში დაგეთანხმებით, რომ დღეს ჩვენი სახელმწიფო ჩვენი მოქალაქეებისთვის ნამდვილად ძალიან ბევრს აკეთებს, თუმცა გასათვალისწინებელია ერთი დეტალი, რომ სახელმწიფო ჩვენი თანადგომაც ნამდვილად ძალიან ჭირდება, მით უმეტეს კრიზისურ მდგომარეობაში. აუცილებლად ჭირდება ჩვენი მხარდაჭერა და დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული მოქალაქე აუცილებლად ჩაერთვება ამ წამოწყებაში. მთავარი რაც მინდა რომ გაჟღერდეს ღია ეთერში, იმიტომ რომ ცოტა დრო გრჩება, არის რა საფეხურები უნდა გაიაროს მოქალაქეებმა იმისათვის, რომ მაქსიმალური მხარდაჭერა გამოუცხადოთ ჩვენს მოქალაქეებს უცხოეთში. როგორ შეიძლება რომ დაუკავშირდეთ ფონდს და როგორ შეიძლება რომ დავეხმაროთ მოქალაქეებს? დიდი მადლობა. მანამდე ერთ რამეს ვიტყვი, რომ ჩვენ ესე ვთქვათ შეიქმნა გარკვეული სამკუთხედი, ანუ ქართული ფონდი ჩვენ ვართ ფანდრეიზერების ასე ვთქვათ პოზიციაში. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვახდენთ თანხების შეგროვებას. პირველი დონაცია გააკეთა იოანემ და მის მეგობრებს დაურეკა, ასე ვთქვათ მთელი მსოფლიოს მასშტაბით და სხვადასხვა დამეთანხმებით, ალბათ რომ ძალიან რთულია უცხოელმა ადამიანმა ამ დროს დაგეხმაროს, როდესაც გლობალური კრიზისია, ბიზნესს უჭირს, ყველა ქვეყანას უჭირს, რთულია რომ შენი მოქალაქეებისთვის ასე რომ ვთქვათ დაგეხმარონ და მათ ფანდები გადმორიცხო, რაც მოხდა. დაახლოებით 60000 ლარამდე გვაქვს დღეს შეგროვებული ანგარიშზე და ეს ყველაფერი იხარჯება მხოლოდ და მხოლოდ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან
კოორდინირებით. ანუ ჩვენ არ ვახდენთ ადამიანების ფილტრაციას, ასე რომ ვთქვათ, ესე ცოტა რთული ნაწილია, მოგეხსენებათ, ჩვენ ხვდება, ჩვენ ვაჭვდით ჩვენ სიებს. ქრისტინე, ძალიან დიდი ბოდიში უნდა შეგაწყვეტინოთ გამომდინარე იქიდან, რომ მეტი დრო არ გვაქვს, ჩვენ უბრალოდ ჩვენს მოსახლეობას ვეტყვით, რომ ქართული ფონდის ვებგვერდზე შეგიძლიათ შებრძანდეთ, იქ არის მოცემული, კი ბატონო, ნებისმიერი თანხა, ნებისმიერი დონაციის რაოდენობა ძალიან მნიშვნელოვანია, ასე რომ გამოიჩინოთ გულისხმიერება, რა თქმა უნდა მაყურებელს შევახსენოთ ჩვენთან ერთად. ქრისტინე ბაგრატიონ-მუხრანელი იყო, ძალიან დიდი მადლობა, მშვიდობიან დღეს გისურვებთ.